ჩვენი ვალი და ჩვენი მიზანი კიდევ ის არის, რომ ისე გავძლიერდით სულიერად, ჩვენი სულიერი ცხოვრება, ჩვენი ეკლესიური ცხოვრებით, რომ ვეღარ შეძლოს ეშმაკმა რომ მოგერიოს. ეგ უშინ ერთად ჩემ სულიერში ველაპარაკებული ზუსტად რა. იცოდე მეთქი და გახსოვდეს, რომ ეშმაკი თავს არასოდეს არ დაგანებს. ეშმაკი არასოდეს არ მეხვდება. ამუსაულ ციტრაში შენ უნდა გაძლიერდე იმდენად, რომ ვეღარ გჯობნიდეს და ვეღარ გერებდეს. აი ეს არის გამოსავალი, თუ ის სიცოცხლის უკანასკნელ წამამდე ჩასაფრებულია. აი ის უბოლომდე ჩასაფრებულია, რომ უარი გათქმებულოს, დაგადმოვიდეს მერტე. შენ უნდა იყო იმდენად ძლიერი და ძლიერი მხოლოდ და მხოლოდ მაშინ ხარ, როცა დამდაბლებული, უფალთან ხალხ, ხელჩაჭიდებული, რომ ვერ მოგერიოს პოლიტიკური ძალები. ადამიანი თავისი პიროვნული ძალები, რაც არ უნდა ძლიერი იყოს, იცოდეთ, რომ არაფერი არ არის ეშმაკთან შედარებით. მაგრამ ღმერთთან ერთად უძლეველია. და იმისთვის, რომ უფალი შენთან ერთად იყოს და შენ უფალთან ერთად იყოს, აუცილებელი პირობაა, რომ უარყო საკუთარი თავი და დაიმდაბლო საკუთარი თავი. რომ გამოხვიდე იმ შენი რაღაცა ეგოისტური წარმოდგენები და როგორია რაღაცას წარმოვიდგენ. და ვიღაცაზე უკეთესი ხარ. არა, უარყო საკუთარი თავი, დაიმდაბლე თავი. უთხარი უფალს, რომ მერტო შენ გარეშე ვიცი, რომ არაფერი არ შემიძლია, როგორც პეტრე გახსოვს, როდესაც დამდაბლდა უკვე და შემდეგ უფალი რო ხვდება ზღვის ნაპირას და რო ეკითხება, აბა ეხაც მითხარი პეტრე, გიყვარო რა ამაცე მეტად? სადღაა ძველი პეტრე? თავგამოდებით რომ ეუბნებოდა, რომ შენი გულისთვის ათაურო თავი გავწირო. დამდაბლდა პეტრე. და თავის თავიდან კი აღარ პასუხობს. ღმერთის იმედი აქვს და ეუბნება, რომ ღმერთო, შენ იცი რომ მიყვარხარ. თავგამომული ჩუმად პასუხობს. სადღაა ეს ბაქიბუქა პეტრე? აღარა. დამდაბლდა. და სწორედ იმიტომაც გახდა ისე თავი მოციქულთა. მოტეხა საკუთარ თავში ის პიროვნული, ეგოისტური,